მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ წვენის დაგემოვნებას. დღეს ჩვენ უნდა დავაგემოვნოთ წვენი სახელად არსი ქოლა. არსი ქოლა. აი, არსი ქოლა. და უნდა დავაგემოვნოთ დღეს არსი ქოლა. აბა ვნახოთ როგორი ქემო ექნება. იმედი მაქვს კარგი ქემო ექნება. მეგობრებო, თუ ცუდი აქცენტით ვლაპარაკობ არ შეიმჩნიოთ, რადგან მე არ ვარ ქართველი, მე ვარ თურქი. თურქი ვარ მე. და ეხლა მე უნდა დავაგემოვნო არსი ქოლა. ეხლა დაგებრუნდებით. აი გახსენი მეგობრებო, არსი ქოლა და უნდა დავაგემოვნოთ. და ვნახოთ როგორი ქემო ექნება. თან მე პირველად ვსინჯავ არსი ქოლას. და ვნახოთ აბა როგორი ქემო ექნება. აბა ვნახოთ ეს წამი დავაგემოვნებ ერთს. აი ვერ გავიგე გემო. აი ამ არსი კოლა ლეისთან ერთად კაია ძალიან. აი ლეისი არ ვიცი რა არის, უბრალოდ მაგნანახი ერთმა ბიჭმა თქვა არსი კოლაო და ლეისიო მაგალიალიო. უბრალოდ მაგარი არისო და რავი. იცით მაგის ყიდვას. ახლა კი მეკოვნებო დავაგემოვნებ პირველი არსი კოლა. ახლა დავაგემოვნებ მეორე არსი კოლას, რომელიც ჩემი ძმის არის. მითოდე გავხსნა. თითქმის იგივე გემო აქვს. ვა, ჩემი! კინაღა მანქანა დაგვეჯახა. შევიჯვი შიშისგან. ნახამდის! ვა, ვა! ვა, ხვიდევ ჩართული მგონი, არ ვიცოდი. არ ვიცოდი, მაინც ეხლა ეგავდი. კიდე ჩართული მქონია, უნდა გავთიშო.